2022 წლის მაისიდან ტყეში სკების განთავსება ფასიანი გახდა. მეფუტკრეებს სახელმწიფო ტყეში ერთი სკის წლის განმავლობაში განთავსება სიმბოლურ ფასად ერთლარად შეუძლიათ. Როგორც BMG-ს ეროვნულ სატყეო სააგენტოში განუცხადეს, დღეის მდგომარეობით სახელმწიფო ტყეში 13.772 სკაა განთავსებული. სააგენტოს ინფორმაციით 2022 წლიდან დღემდე ფუტკრის დროებითი სადგომის მოსაწყობად 88 ბრძანებაა გაცემული. ეროვნულ სატყეო სააგენტოში მეფუტკრეებისგან შესული თანხა კი 23.194 ლარია. Როგორც უწყებაში განმარტავენ, ტყის ახალი კოდექსიდან გამომდინარე, ტყის რესურსისა და მიწების კომერციული მიზნით სარგებლობა ფასიანია. შესაბამისად, სარგებლობის ღირებულება სიმბოლური 1 ლარით განისაზღვრა. Ახლო მომავალში კი ტარიფების გადახედვა არ იგეგმება. სააგენტოს თანახმად, უფლებით სარგებლობის შემთხვევაში რაიმე სახის სამართალ დარღვევა არ გამოვლენილა. Სახელმწიფო ტყეში საფუტკრე მეურნეობის მოწყობა 2022 წლის მაისიდან ტყის სარგებლობის წესის შესახებ. Საქართველოს თავრობის 221-ე დადგენილებაში შესული ცვლილების შედეგად დარეგულირდა. ეროვნული სატყეო სააგენტოს განმარტებით ცვლილება ხელს შეუწყობს თაფლის მიკვლევადობას და მეფუტკრეებს საშუალებას მისცემს ექსპორტზე სერტიფიცირებული პროდუქცია გაიტანონ. აღსანიშნავია, რომ ტყის კოდექსსა და სხვა სამართლებრივ აქტებში შესული ცვლილებების შედეგად ასევე გათვალისწინებულია 2026 წლიდან ეგრეთ წოდებული სოციალური ჭრის აკრძალვა. შესაბამისად, მოსახლეობა შეშას ტყეში ვეღარ მოჭრის და საშეშე მასალის ყიდვა ეგრეთ წოდებულ საქმიან ეზოებში მოუწევთ. Kobuleci 500 milionianii laris investiții multifuncțiuri complexis țoane calakis proiectis documentația ze mușau pe cărțăldepa. Amișe sahe BMG-s proiectis șemsrulebeli compania Green Resortis iuristma. David Citai am canuțhata. Unda aghinișnăs rom țoane calakis șeneblobis dațqebas gasulițlis bolomde apirebne tumsa companiis iuristi ambobs rom am proiectit Kobuleci patara calaki ashendepa. Ris gamoț qolaperi zireula da sapuzunianat unda iqos shestavlili. Tsnobitsvis Shavis zghvispiretshi ert-erti qvelaze mskhvili nakhivar მილიარდლარიანი მწვანე ქალაქის პროექტის განხორციელება 2019 წლის მარტში მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ დაანონსა. პროექტის ავტორი და შემსრულებელი კომპანია Green Resorti იყო, რომელიც მწვანე ქალაქს ევროპული, კონკრეტულად კი ჩეხური და სლოვაკური ინვესტიციით აშენებდა. მამუკა ბახტაძის მიერ შავი ზღვის მარგალიტა წოდებული პროექტის დაანონსებიდან მალევე, იმავე წლის ნოემბერში ქობულეთის მუნიციპალიტეტის საკრებულო მწვანე ქალაქის მულტიფუნქციური კომპლექსის განაშენიანების რეგულირების გეგმის პროექტი დამტკიცა. 2020 წლის თებერვალში კი Green Resort-მა Kobuletis საინვესტიციო პროექტზე მშენებლობის ნებართვა მოიპოვა, მაგრამ პანდემიის დაწყების გამო პროექტის გეგმები და დეტალები მათ შორის ვადებთან მიმართებით დაკორექტირდა. Suedis arhi romelit susitebis tavdaskhmis gamo droebit chanatsvlebulia jerjerobit isev riskebis shemtsvelia, tumtsa akhal marshrutebze gadatsqoba kompaniebma srulat shetsles. Analitikosebi amboben rom 2024 tslis martis dasatsqisistvis sakonteinero gadazidvebis indeksi pikur machvenebeltan shedarebit daakhloebit 17% chemtsirda rats bazris dastabilurebis saputsvols izleba. Transportirebis kharjebis shemtsirebas adastureben gadamzidi kompaniebits. Matitkmit akhal marshrutebze akhali sakonteinero gemebis mitsod Top Transis აღმასრულებელი დირექტორი და დამფუძნებელი აცხადებს, რომ ტრანსპორტირების ტარიფი პიკურ მაჩვენებელთან შედარებით 7-8%-ით არის შემცირებული. ზურა კვარაცხელიას თქმით, სავარაუდოდ ტარიფი 15%-ამდე კიდევ შემცირდება. მისი განმარტებით ტარიფის მეტად შემცირება ახალი მარშრუტის პირობებში შეუძლებელია. შეგახსენებთ, წითელ ზღვაში კრიზისი სავაჭრო გემებზე ჰუსიტების გაზრდილმა თავდასხმებმა შექმნა, რის გამოც გემების უმრავლესობა უპირატესობას აფრიკის კონტინენტის შემოვლას ანიჭებს, რამაც გზად დააგრძელა და გადაზიდვებიც გააცვირა. Kobuleci მდინარე კინტრიშზე გაშენებული მეურნეობიდან სულ მალე შავი ხიზილალა ექსპორტზე სპარსეთის ყურის ქვეყნებში გავა. ამის შესახებ BMG-სთან კომპანია Georgian Fish and Caviar-ის გაყიდვების ხელმძღვანელმა მარიამ შუბალიძემ ისაუბრა. საოჯახო მეურნეობა დაცულ ტერიტორიაზე 3.5 ჰექტარზეა გაშენებული და ამ ეტაპზე წარმადობა წლიურად 5 ტონა შავი ხიზილალა. შუბალიძე ამბობს, რომ კინტრიშის გამდინარე წყალი თევზებს ბუნებრივი საკვები ნივთიერებებით ამარაგებს, რაც მაღალი ხარისხის საკვებთან, როგორც ბიომარ სკრეტინგი და კოპენსი ხიზილალის პიკანტურ გემოს განაპირობებს. ცნობისთვის მეურნეობისთვის ინვესტიცია 10 მილიონ ლარამდეა და ამ ეტაპზე 30 ადგილობრივია დასაქმებული.
Քորձლების ორგანიზატორმა კომპანია LACA Wedding-მა საერთაშორისო სერვისი ამოქმედა, როგორც გადაცემა ქალების ნარატივში. მისმა დამფუძნებელმა LACA წერეთელმა აღნიშნა, შეიქმნა ახალი პაკეტი LACA Wedding Paris, რომელიც ყველებს სთავაზობს საქორწილო მომსახურებას პარიზში. მისივე თქმით, საქართველოში ქორწილის გადახდის მსურველი უცხოელების რაოდენობაც მზარდია. მათი წილი LACA Wedding-ის მომხმარებლის 50% შეადგენს. ცნობისთვის, LACA Wedding-ის საქორწინო მომსახურების ღირებულება 15,000 ლარიდან იწყება და დამოკიდებულია მომხმარებლის სურვილზე. აღსანიშნავია, რომ Event Company LACA 9 წელია ოპერირებს ბაზარზე და სხვადასხვა მიმართულებას აერთიანებს, მათ შორის Women's Club LACA, LACA Dance Therapy, LACA Wedding, LACA Event School.